გადაიხედება თუ არა შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოს პრემიერი მუხარის რეჟიმზე გადადის. ვაშინგტონიდან სანქციების ახალი პაკეტის შემთხვევაში კობახიძე არ გამორიცხავს ოცნებამ ამერიკასთან ურთიერთობების შეცვალოს. მეტიც, ივანიშვილის გუნდი მთავარ სტრატეგიულ მოკავშირეს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევასა და ოპოზიციის მხარდაჭერაში ზდებს ბრალს და საპასუხო თავდასხმებით იმუქრება. რა პასუხი მოყვა საქართველოს პრემიერის ნათქვამს ოფიციალური ვაშინგტონის მხრიდან? თათია წოწონავა ჩაგვორთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, თათია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ზოგიერთი სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით დემოკრატულად არჩეული ხელისუფლება, სადაც გადაწყვეტილებებს ჩვენ თავად ვიღებთ, ასეთი არის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის პასუხი ირაკლი კობახიძის მიმართ. პრემიერმა გუშინ ეჭვები გამოთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ სანქციებზე გადაწყვეტილება ბაიდენის ადმინისტრაციამ მიიღო და მან კონსპირაციების თეორიები გაავრცელა გუშინ, რომ თითქოს შესაძლოა ამ გადაწყვეტილების უკან გარე ძალები იყვნენ. მას არ დაუკონკრეტებია, ვის გულისხმობს, ბუნებრივია. თუმცა ქართული ოცნება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით სწორედ ასეთ კონსპირაციების თეორიებს მიმართავს ხოლმე მუდმივად და სწორედ ამ განცხადებას უპასუხა მეთიუ მილერმა, რომელმაც პირდაპირ თქვა ის, რომ შეერთებულ შტატებში არის დემოკრატულად არჩეული ხელისუფლება და ისინი თავად იღებენ ასეთ გადაწყვეტილებებს. მეთიუ მილერის მიმართ კითხვა იყო ასევე დასმული გუშინ გვიან ღამით კანცელარიაში შემდგარ შეხვედრასთან დაკავშირებით, სადაც ირაკლი კობახიძე ესაუბრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს და ძალიან მძიმე განცხადება გავრცელა მთავრობის ადმინისტრაციამ ამ შეხვედრის შემდეგ, რომ თუ ასე გაგრძელებს შეერთებული შტატები და სანქციების დამატებითი პაკეტები იქნება მიღებული, ამ შემთხვევაში უკვე საქართველოს გადახედავს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ასევე ოფიციალური ვაშინგტონი ირაკლი კობახიძემ დაადანაშაულა არჩევნებში ჩარევაში. პირდაპირ იყო მუქარის შემცველი გზავნილები ამ განცხადებაში. ამ კონკრეტულ გზავნილისთვის მეთიუ მილერს გუშინ არ უპასუხია. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ დღეს მივიღებთ კონკრეტულ პასუხს ამერიკის საელჩოსგან, თუ რაზე იყო რეალურად საუბარი ამ შეხვედრაზე და როგორი არის ამერიკული მხარის პოზიცია ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. ასევე განცხადება გაავრცელა ჰელსინკის კომისიამ სანქციებთან დაკავშირებით და ისინი ამბობენ, რომ ეს სანქციები, მორიგი სანქციები არის იმის დამადასტურებელი, რომ შეერთებული შტატები დგას ქართველი ხალხის გვერდით. შეგახსენებთ, რომ ჰელსინკის კომისიაში შემავალი კონგრესმენები და სენატორები იყვნენ ისინი, ვინც მიწერეს წერილი ამერიკის სახელმწიფო მდივანს ენტონი ბლინკენს, რომ დროა დაუწესდეს სანქციები, ბიძინა ივანიშვილს და მის გარემოცვას და თაღლითულ კოლცენტრებზე იყო იქ მითითება, რომელიც უკავშირდება ბიძინა ივანიშვილსა და მის გარემოცვას და სწორედ ამიტომ ისინი მიესალმებიან წი კიდევ ერთ წინ გადადგმულ ნაბიჯს, რაც უკავშირდება ქართული ოცნების, მაღალჩინოსნების და ხელისუფლებასთან დაახლოებული პირების სანქცირებას. ასევე განცხადებას ავრცელებს უილიამ ბროუდერი, მაგნიცკის აქტის ინიციატორი, რომელიც ასევე მიესალმება იმ პირების დასანქცირებას, ვინც ძირს უთხრიან დემოკრატიას და ძალადობენ მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ და პირდაპირ ამბობს ბილ ბროუდერი, რომ ქართული ოცნება არის პუტინისგან მხარდაჭერილი ხელისუფლება. შესაბამისად ის მიესალმება ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ რა გამოხმაურებები არის ვაშინგტონიდან. ბევრს არ ვიტყვი ამის შესახებ. ამერიკაში ზოგიერთი სხვა ქვეყნისგან განსხვავებით დემოკრატიულად არჩეული მთავრობაა, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს თავად იღებს და არავინ სხვა. ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტი აწესებს გლობალურ მაგნიცკის სანქციებს ქართულ ოფიციალურ პირებსა და ექსტრემისტებზე ადამიანის უფლებების სერიოზული დარღვევისთვის. სასიამოვნოა იმის დანახვა, რომ პუტინის მიერ მხარდაჭერილი საქართველოს მთავრობა და მათი მარიონეტები შედეგებს იმკიან. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის გუშინ გამოცხადებული სანქციები ქართველების მიმართ ამერიკელების სოლიდარობის დემონსტრირებაა. საქართველოს მოსახლეობას უნდა შეეძლოს მშვიდობიანი შეკრების უფლების გამოყენება ჯანმრთელობისა და სიცოცხლის შიშის გარეშე. ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც იცავს საკუთარ კანონებს და პატივს სცემს მათ თავისუფლებებს. ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წასვლა ეწინააღმდეგება ქვეყნის კონსტიტუციას. ძალიან საგანგაშოა ის გზავნილი და ის განცხადება, რომელიც გუშინ გავრცელდა პრემიერის ადმინისტრაციის მხრიდან ელჩთან გამართული შეხვედრის შემდეგ. ასეთი არის ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია. ოპოზიციაში პირდაპირ ამბობენ, რომ ეს განცხადება მე რეალურად მიუთითებს იმას, რომ ქართული ოცნება ოლიგარქის გუნდი არის მზად წავიდეს რადიკალურ ნაბიჯებზე და საერთოდ უარი თქვას შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაზე. განცხადებების დონეზე ეს ისედაც ასეა მათი შეფასებით, რასაც ჩვენ ხედავთ ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის მხრიდან, როგორც განცხადებების, ასევე პოლიტიკური
პოლიტიკური ნაბიჯები რეალურად ადასტურებს იმათ, რომ მათ არ სურს ცივილიზებულ დასავლეთთან ურთიერთობა, თუმცა უკვე დეკლარირებულად ქართული ოცნება მზად არის, რომ გაწყვიტოს დიპლომატიური ურთიერთობები ჩვენი ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ მოკავშირესთან. ასეთი არის ოპოზიციის შეფასება. რაც შეეხება მართლ პარტიას, ბუნებრივია, ჩვენ დღეს ვცდილობთ დამატებითი დეტალები გავარკვიოთ, რაც გულისხმობს ქართული ოცნება, როდესაც ისინი საუბრობენ ქართული მხარის მხრიდან ურთიერთობების გადახედვაზე შეერთებულ შტატებთან. ვინაიდან პარლამენტმა, მეათე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა დაასრულა, დღეს იმდენი დეპუტატი არ იმყოფება საკანონმდებლო ორგანოში, არის მხოლოდ სპორტის კომიტეტის ხდომა, თუმცა ჩვენ ვესაუბრეთ ქართული ოცნების ერთ-ერთ დეპუტატს და ის დამატებით დეტალებს არ გვეუბნება, თუმცა ამბობს, რომ და მიესალმება ირაკლი კობახიძის განცხადებას, რომ თუ დამატებითი სანქციები იქნება მიღებული, ამ შემთხვევაში ქართულმა მხარემაც უნდა გადახედოს ურთიერთობებს შეერთებულ შტატებთან. თქვენ ხართ მომხრე, რომ სანქციების შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობები შეწყდა ეს? შეიძლება გვითხარით, რა თქვენ ხართ მომხრე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სანქციების შემთხვევაში ურთიერთობები შეწყდა ეს? მე ვფიქრობ, რომ პრემიერის განცხადება იყო ზუსტი, იმიტომ რომ ასეთი უსაფუძვლო შემოტევები ჩვენ სტრატეგიული პარტნიორებისგან მიუღებელია. მით უმეტეს ამ არჩევნების წინ ყველამ კარგად იცის ეს რას ემსახურება და აქედან გამომდინარე ეს არის პირდაპირ შეტევა ხელისუფლებაზე, უსაფუძვლო კიდევ მეორე ფასეთი განცხადებების გაკეთება. რას ნიშნავს გადახედვა? აი ეს რომ გადახედვა ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი უნდა აკეთებდეს ისეთ განცხადებას, რომელიც შეესაბამება ორი ქვეყნის მეგობრულ ურთიერთობას. სტრატეგიული პარტნიორობის შეჩერება, ეს მაინტერესებს. გადახედვა არ ნიშნავს შეჩერებას. გადახედვა ნიშნავს აი ამ ყველაფრის ერთობლიობის რაღაცნაირად დაბალანსებას. პირველ ირაკლი კობახიძე ამერიკის შეერთებული შტატები დაადანაშაულა იმაში, რაც დადასტურებულია რუსეთის დანაშაულად არაერთ სახელმწიფოში, მათ შორის და ირაკლი კობახიძე რეალურად ულტიმატუმების ენით ესაუბრება ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს და პირდება იმას, რომ თუ ისინი გააგრძელებენ ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანის ხარდაჭერას, ისინი გაწყვეტენ ესე ვთქვათ ურთიერთობებს და დაიწყებენ გადახედვას ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველო მოექცევა სრულ იზოლაციაში, საქართველო ვერ მიიღებს უვიზო მიმოსვლას და გამარტივებულ ვაჭრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ვერ გახდება ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი სახელმწიფო. ივანიშვილის დაჯგუფება, მათ შორის კობახიძის მონაწილეობით, დღეს ემსახურება არა საქართველოს ინტერესებს, არამედ კრემლის ინტერესებს, ამიტომ ის საუბრობს სწორედ ისეთი გზავნილებით და შინაარსით, როგორიც აქვს მოსკოვს საქართველოსთან მიმართებაში, საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებთან და მეგობრებთან მიმართებაში. ამიტომ კობახიძე ზუსტად იმას ლაპარაკობს, რასაც ლაპარაკობს კრემლი და რა ტიპის დირექტივებსაც ის იღებს კრემლიდან. ამიტომ გასაკვირი არ არის მისი ეს პოზიციონირება, სწორედ ამ პოზიციების და ქართული ხალხის ღალატისთვის და იმ სტელობისთვის, რომ საქართველოსში განახორციელონ რუსული ოცნება, რომ საქართველო მარტო დარჩეს მეგობრების და პარტნიორების გარეშე, რაც მას იოლ ლუკმად გადააქცევს რუსეთისთვის, სწორედ ამ გეგმის განახორციელებისთვის და ამაში თანამონაწილეობისთვის ოცნებას მოუწევს 26 ოქტომბერს ქართული ხალხის სანქცია მიიღოს და დაიმშვიდებოს ძალაუფლებას. დამატებითი სანქციების დაწესების შემდეგ გუშინ პრემიერ-მინისტრმა გამართა პრესკონფერენცია, სადაც თქვა, რომ ამ საკითხზე მათ ბაიდენის ადმინისტრაციასთან ექნებოდათ კომუნიკაცია. ბუნებრივია, ამის შემდეგ ჩვენი კითხვა იყო ის, თუ დაიბარებდნენ ელჩს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს ახსნა განმარტებებისთვის, ვინაიდან პირდაპირ დასდო გუშინ ბრალი ირაკლი კობახიძემ შეერთებულ შტატებს ქვეყნის შიდა საქმეებში და არჩევნებში ჩარევაში. მაშინ ირაკლი კობახიძემ გვითხრა, რომ ასეთ რადიკალურ ზომას არ გამოიყენებდა ამ შემთხვევაში ქართული მხარე, თუმცა დღის ბოლოს ჩვენ ნახეთ უკვე, რომ შედგა შეხვედრა კანცელარიაში პრემიერ-მინისტრსა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს შორის. ვისი ინიციატივით იყო ეს შეხვედრა, ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია და ვიცით მხოლოდ პრემიერის და ქართული მხარის პოზიცია, რომ პრემიერ-მინისტრმა პირდაპირ მუქარა გაახმოვანა ამერიკის მიმართ, რომ თუ სანქციები დაწესდება დამატებით, ამ შემთხვევაში უკვე ქართული მხარეც გადახედავს ურთიერთობებს და არჩევნებში ჩარევაში დაადანაშაულა მას შეერთებული შტატები. როგორი არის უკვე ოფიციალური ვაშინგტონის პოზიცია? ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ დღეს ამის შესახებ უფრო მეტ შევიტყვით.